არა რა ერთი. ო მექვსმე გადავიდე. ნიკო! დღეს ვიცხადებთ ჩვენი აქციით სოლიდარობას მაესტროს, მსგავსად სხვა რაიონებისა. ეს არის მშვიდობიანი, რამოდენიმეწუთიანი აქცია და სამტრედიას ღებულობს მონაწილეობას. მოთხოვნით, რომ განთავისუფლდეს ეს ანტენები და ხალხს მიეცეს საშუალება ინფორმაცია მიიღოს შეუზღვიდავად და არჩევანიც ქონდეთ თავისუფალი. დაიცვას და თავი შორს დაიჭირონ ან ეგრეთ წოდებული თავისუფალი მედიისაგან, რომელიც არის ზონდერ ჟურნალისტები, ასე ვთქვათ, და გვინდა რომ თავი დაგვანებონ და ჩვენ მოგვეცეს მუშაობის საშუალება. კი, მაესტროს რაც შეეხება, ჩვენ თანადგომას ვუცხადებთ ამ ტელევიზიას. ახალგაზრდებმა მიიღეს გადაწყვეტილება მხარდაჭერი აქცია გაემართათ. თქვენ ნახეთ, ალბათ მოგეცათ ამის საშუალება. და ჩემი მხრიდანაც პირადად და ქართული ოცნების სახელით ყველა იმ ტელევიზიას მხარდაჭერას ვუცხადებთ, ვისაც ხელისუფლება არ აძლევს იმის საშუალებას, რომ გააფართოვენ თავიანთი მაყურებლების მასშტაბებით. რაც შეეხება ჟურნალისტების თემათ, ეგრეთ წოდებულ ზონდერ ჟურნალისტებს, არ ვიცი, ჟურნალისტებსაც ვერ ვუწოდებდი ამ ადამიანებს, ესენი არიან შინაგან საქმეთა სამინისტროს ერთ-ერთი ქვედანაყოფი, რომელიც უბრალოდ ცდილობს პროვოცირება გამოიწვიოს, განსაკუთრებით ქართული ოცნების მხარდაჭერებში, ყველაფერზე მიდიან, რომ არეულობა, შეხვედრები ჩაშალონ, გააღიზიანონ ხალხი, მაგრამ ხალხი საკადრის პასუხს ცემს ამ ადამიანებს და დარწმუნებული ვარ, რომ მომავალშიც ეს ასე გაგრძელდება, თუ ეს ადამიანები გააგრძელებენ თავიანთ კრიმინალურ საქმიანობას.